5 წლის მანძილზე ფეხები ძალიან ამტკიოდა, ვენები მტკიოდა, ვენებზე ხელს ვერ დავესმენდი. აი, მოკლედ ერთ ადგილზე ტერფის მაღლა უფრო ხშირად ამომებურცებოდა, გაქვავებული მქონდა, ვისმენდი მაზებს, რამე მასაჟს ვეკეთებდი, რამე. ცოტა ხნიანი გამივლი და ისევ და ისევ დღეში 1-10 ჯერ მაინც წვალობდი და ვაგლახობდი სულ ყველანაირად. ძალიან მიტანჯებოდი, სიარული ხომ მიჭირდა. სულ ყველაფერი ტკიოდა. მაგასთან ჩათრეული ქონდა სულ ყველაფერი, რა ვიცი, ამ რო ძალიან ამტკიოდა ეს ფეხები და ეს ნერვები, ეს ვენები რომ ტკიოდა, სულ ყველაფერი მაწუხებდა, თავი, წნევები, სულ ყველაფერი, რა, სულ ყველაფერი ერთად იყო რა გადაბმული ერთი მეორეზე. მე ავადექი და გავიგე, რომ ეს წამალი იყო გამოსული. ავდექი და დავლიე ეს წამალი. აი ესე გადახება მას და ეს წამალი დავლიე და მართლაც 3 დღის შემდეგ, მართლაც რო სიმართლეს ვიძახი, აი ეს ადგილები, რომელიც რო აი ამომებურცებოდა და გამაგრებული მქონდა და ვიზილავდი და ვიზილავდი, არაფერი არ და შედეგი 3 დღის შემდეგ იყო, აი მივხვდი, რომ ის ადგილი აღარ მისივდებოდა. ვენებიც ძალიან დაწყნარებული მქონდა. მერე დავლიე ეს წამალი, დავამთავრე ერთი პორცია, ერთი ის რა. ხო, ერთი შეკურა და რო დავამთავრე ესე, ასე იგი ვენებზე აი ხელები, არაერთაც უნდა ავესვა, არაერთად მინდა დავეზილო, აღარც ვენები არ ამტკევა. აღარც ისინი არ მებურცება, არც არაფერი აღარ მაწუხებს. მართლა ძალიან მეშველე წამალს, არც ერთ წამალს ასე არ უშველია, როგორც მე ამან მეშველა და ამან მართლა ფეხზე დამაყენა. ძალიან კარგი წამალია, არ მოტყუდებით, ვისაც ასეთი ავადმყოფობა გაწუხებთ, როგორც მე მაწუხებს და როგორც მე გითხარით, აი იმ ადამიანებმა ესენი დალიეთ და ძალიან დიდი მადლობას გადავეხდით მანდ და იტყვით, რომ ეს ქალი მართალს ამბობდა და მე ჩვენ არ გვატყუებდა. ამას ასე გადასახსნელი, ასე გადაწევ, ყურძნის წვენის გემო აქვს, ისეთი სასიამოვნო დასალევია, მეტი არ ექნება. დილით და საღამოთი ვსვამ და ძალიან დიდი მადლობელი ვარ. აღარც წნევები აღარ მაქვს, აღარც თაბროსხოები მქონდა, მართლა ძალიან მქონდა თაბროსხოები, რამე. სულ ყველაფერმა გამეარა. რავი, ჯერჯერობით ასე ვარ და ახლა მერე როგორ ვიქნები, აღარ ვიცი, ახლა მას ვეღარ ვიცი. აგრძელებთ დალევას? ვაგრძელებ დალევას, მეორე პორცია მოვიტანებ და მეორესაც დავლევ. ჯერ ერთი თვეც კი არ არის, რაც ერთი თვეც არ არის, მაგრამ ერთი თვე კი არა. აი გეუბნებ, რომ 3 დღის შემდეგ შედეგი იყო ფეხების, ვენები და ის ამობურცულები სულ მთლად მართლა გამიქროდა. მე თვითონ გამიკვირდა, ვაიმე, წავისმენდი ხელებს და ვაიმე, მართლა გამიქრა. მართლა აღარ ამტკივა. ჩემ თავს მეუბნეოდი და მართლაც ძალიან მეშველა. ყველას გიშველით ეს ამბავი, ვისაც ჩემნაირი ავადმყოფობა გააქვთ, დალით და მადლობელი დამრჩევთ და მადლობელი იქნებით. ამის გამომგონებელმა გაიხაროს, ვინც ეს გამოიგონა, მე მაგალითად ძალიან დიდი მადლობელი ვარ და ძალიან ბევრს დავლოცავ მის გამოგონებას. რამდენი წლის ხართ, ქალბატონო სონია? თანაც 82 წლისა ვარ. 82 წლისა ვარ და 82 წლის ქალი ცოტა გამომაფხეზრა. ძალიან მოვიწყინევი, ძალიან მოუწყდი რაღაცა, სულ ყველაფერი, აღარაფერი აღარ მინდოდა, მაგრამ ეს რო უკვე ამ ტკივილმა გამიერა რამე, ცოტა ხასიათზეც მოვედი და არა მიშავს, ახლა კი არ დაუფრირავ, ახლა 82 წლის ქალი ვარ, მაგრამ შედარებით იმასთან, როგორც უნდა ვიყო, ძალიან კარგად ვარ. ამ წამლის წყაროებით. ძალიან დიდი მადლობა. ხო.